გამარჯობა, მე როსტავის გადაცემა ნეოლოგია, რომელსაც ნეოტივი გორის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ თანადაფინანსებული პროექტის ფარგლებში ახორციელებს. მოგეხსენებათ, ჩვენი გადაცემის ძირითადი სამუშაო თემა არის კიბერუსაფრთხოება და ახალგაზრდები. სწორედ ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი ან ჯაბახიძე, რომელიც აქტიურად მუშაობს ახალგაზრდებთან, კიბერუსაფრთხოების მიმართულებით ეცნობა მათ პრობლემებს, საჭიროებს და უწევს შესაბამის დახმარებას საჭიროების შემთხვევაში. მან არაერთი პროგრამა და პროექტი გაიარა, ზუსტად ამიტომ დღეს ჩვენ გვესაუბრება იმ კონკრეტულ თემებს და საკითხებზე, რომლებიც ახალგაზრდებს აწუხებთ კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. გამარჯობა ანი, პირველ რიგში მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ხარ. თავდაპირველად მაინტერესებს, რატომ დაინტერესდი და როგორ დაინტერესდი, ასე რომ ვთქვათ, რამ გამოიწვია შენი ინტერესი კიბერუსაფრთხოების მიმართულებით? გამარჯობა, მადლობას გიხდით პირველ რიგში გადაცემაში მოწვევისთვის. გამდინარე იქიდან, რომ ახალგაზრდული მუშაკეთა უკვე წლები ახალგაზრდებთან მუშაობ, ეს თემა ახალგაზრდებისთვის მეტად საჭიროა. ხშირად მოდის ხოლმე ახალგაზრდებიდან მსგავს თემებზე კითხვები და შესაბამისად მე მაქვს ვალდებულება, რომ ამ თემებზე მათ კვალიფიციური ინფორმაცია მივაწოდო. ამიტომ ყოველთვის ვუსვებ ხოლმე, რომ მე შესაბამისად კომპეტენტური ინფორმაცია მოვიძიო. შარშარ GMG-ს კიბერუსაფრთხოების კურსი გავიარე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კურსი არის ამ მიმართულებით. მივიღე შესაბამისი ცოდნა ექსპერტებისგან და მქონდა შესაძლებლობა, რომ შემდეგ ეს ცოდნა სხვა ახალგაზრდებისთვის და მოზარდებისთვისაც გამეზიარებინა. ახალგაზრდებისთვის და მოზარდებისთვის ამ მიმართულებით ინფორმაციის გაზიარება ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭირო ეტაპებია 21 საუკუნეში. ამიტომ მაინტერესებს კონკრეტულად რა თემებზე მუშაობ ახალგაზრდებთან და სადაც სკოლებში შედი ხარ, არა სამთავრობო სექტორში მუშაობ თუ ანუ სად გიხერხდება ახალგაზრდებთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღევანდელ რეალობაში ბევრი სივრცე დაკეტილია ამ თემებზე სასაუბროთაც კი. კი ბატონო, ამ ეტაპზე მე მუშაობ პოზიციაც ჰერავს და ერთი ახალგაზრდული პროექტების კოორდინატორი ვარ. შესაბამისად მუდმივად მიწევს ახალგაზრდებთან კომუნიკაცია და მათთან ურთიერთობა, მსგავს თემებზე საუბარი. გამომდინარე იქიდან, რომ ორგანიზაციის მიმართულება არის სამუშაო მიმართულება, სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობა, ეს ძალიან ფართო თემაა და მათ შორის მოიცავს კიბერბულინგს, კიბერუსაფრთხოებას, სექსტინგს. აქედან გამომდინარე, ხშირად ხვდები ხოლმე ახალგაზრდებს, შედი როგორც სკოლებში, ისე არაფორმალურ სივრცეებში ვატარებთ შეხვედრებს კიბერბულინგზე, ინტერნეტის სივრცეში უსაფრთხოებაზე, სექსტინგის თემებზე, ვაძლევ მათ რჩევებს და სხვათა შორის შეხვედრებზე ძალიან კარგი кейსები ამოდის. Ну, კარგი რა, კარგი იმ კუთხით, რომ кейსები ამოდის და ახალგაზრდები და მოზარდები თავიანთ გამოცდილებას მიზიარებენ და შემდეგ ვცდილობ ხოლმე, რომ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში რჩევები და რეკომენდაციები მივცემათ. ორ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს გაურჩი ხაზი. პირველი ეს არის, რომ სკოლებში შედიხარ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია დღევანდელ რეალობაში და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია არის ის, რომ გიზიარებენ ახალგაზრდები საკუთარ кейსებს. პირველ რიგში რომ გვესაუბრო იმას, რამდენად გახსნილია სკოლა თუნდაც არასამთავრობო სექტორის არაფორმალური განათლების მისაღებად თავის სივრცეში და კიდევ მაინტერესებს ეს კონკრეტული кейსები, როგორც რა თქმა უნდა სახლების და გვარების და ფიქსირების გარეშე, რომელი кейსები ეს რაც ყველაზე მეტად ხვდება, ასე რომ თქვა, გულს და სამუშაოდ ყველაზე მეტად ხელშესახებია. ბატონო, გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყანაში ფორმალური განათლება ვერ აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რა მაღალი სტანდარტებიც უნდა იყოს ფორმალური განათლებით მიმართულებით და ვერ აკმაყოფილებს მაგალითად ძალიან კარგი და განვითარებული ქვეყნების გამოცდილებას და სტანდარტებს, მნიშვნელოვანი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი როლი უჭირავს ამ მიმართულებით არაფორმალურ განათლებას. საბედნიეროდ ძალიან ბევრი სკოლა მოდის თანამშრომლობაზე, არაერთი შემოთავაზება თვითონ მიგვიღია სკოლის დირექციისგან ან კონკრეტულად ერთი მასწავლებლისგან, რომ ჩაუთვლია საჭიროთ ამ თემებზე მოზარდებთან საუბარი და ხშირად უთქვამთ, რომ ჩვენ არ ვართ ამ თემებზე კომპეტენტური, ან ჩვენთან ახალგაზრდები არ იხსნებიან გარკვეული მიზეზების გამო და ამას თავისი ახსნა რა თქმა უნდა აქვს და თუ შეგეძლიათ, რომ თქვენ ჩაატაროთ შეხვედრა და მიაწოდოთ ახალგაზრდებს ინფორმაცია. თუმცა არიან სკოლები, რომლებიც სრულიად არაადეკვატური გამართლებით არ გუშვებენ ხოლმე სკოლაში, არანაირი ბრძანება ან საფუძველი არ გააჩნიათ მათ ოფიციალურად ჩვენ სკოლაში არ შეგუშვან, მაგრამ ნუ ესე ხდება, რომ ზოგი სკოლა თანამშრომლობაზე არ მოდის. Ну გორის მუნიციპალიტეტში არის არაერთი სკოლა, სადაც აქტიურად შედივართ და თანამშრომლობთ უკვე წლები არის. რაც შეეხება кейსებს, ერთ-ერთ кейს გავიხსენებ, ალბათ გორის кейსი უფრო რელევანტური იქნება ჩვენი გადაცემისთვის. ერთ-ერთ შეხვედრაზე წინა წელს მახსოვს, თინეიჯერმა გოგომ 13 წლის 14 წლის იყო, გაზიარა ესეთი შემთხვევა, რომ სოციალურ ქსელში უფროსი ასაკის მხრიდან გახდა სექსუალური შევიწროების მსხვერპლი. მიმოწერაში შევიდა ამ მამაკაცთან, მერე ეს მამაკაცი როგორც ხდება ხოლმე სტანდარტულად აშანტაჟებდა, რადგან წერ
და მის მშობლებს ეტყოდა, რომ მშობლები ძალიან გაუბრაზდებოდნენ, დაასჯიდნენ, რაღაცა სკრინებს გამოუქვეყნებდა და ასე შემდეგ, რა უფრო მოუწია, უფრო მეტად სიღრმისეულად მასთან კომუნიკაციას შესვლა. შემდეგ ისევ ეს საკითხი თავისი მეგობრების, ისევ არასრულწლოვანი მეგობრების დახმარებით მოაგვარა სამწუხაროდ და არ გაუზიარა თავის მშობლებს, რაც ძალიან ცუდია და რაც მიუთითებს მშობლებსა და შვილს შორის კომუნიკაციის ნაკლებობაზე. აქ აღსანიშნავია ეს ფაქტი, რაც მე ძალიან ცუდად დამრჩა და დღემდე ძალიან განვიცდი ხოლმე ამ გოგონას ფსიქოლოგიურ მდგომარეობას. მე სულად უცხო ადამიანს გამიზიარა თავისი გულის ტკივილი, ასე თქვა და მითხარ, რომ აი ანი რაღა მაინც და მაინც ჩემთან გაუშთა ამ მამაკაც, მსგავსი ურთიერთობის დამყარების სურვილი ჩემში ხო არ არის პრობლემა, მე ხო არ ვიქცევი ძალიან გამოწვევად, ხო არ მიდევს გამომწვევი ფოტოები და ასე შემდეგ. ესეთ ფაქტები არაერთი არის და სამწუხაროდ ამაზე სკოლაში არ აქვთ რეაგირება, ან იმიტომ რომ ინფორმაცია არ მიდის სკოლის მასწავლებელთან და ადმინისტრაციასთან, იმიტომ რომ ბავშვებმა დარენდომიან, ან არ ვიცი სხვა მიზეზი რა უნდა თქვა, მართლა ვერ ფიქრობ. ერთ-ერთი კიდევ ძალიან ცუდი кейსი არის ის, რომ ერთ-ერთ გოგონას მაგალითად წერდა მამაკაცი, რომელიც ხოდა თავისი ფოტოების ჩაგდებას და პირდებოდა რაღაცა კვების და ვარჯიშის რაციონს დაუწერდა, როგორც ვიცი ამ გოგონას წონის პრობლემა ჰქონდა და უნდოდა რომ დაეკლო წონაში და საბედნიეროდ მან თავის მშობლებს გაუზიარა ეს შემთხვევა და შემდეგ სამართალდამცავს მიმართეს და სამართლებრივ ფარგლებში მოხდა ამ შემთხვევის გამოძიება და შესაბამისი რეაგირება. ძალიან პრობლემურ და მნიშვნელოვან საკითხებს შეეხება. პირველი ეს არის სკოლის ფაქტორი, იმიტომ რომ სკოლების დიდ ნაწილში არ არის ელემენტარული ფსიქოლოგის სამსახური, რომელიც იმუშავებს ამ კონკრეტულ кейსებს და იმუშავებს ახალგაზრდებთან. არ არიან ადამიანები სკოლებში, ვისაც ენდობიან სკოლის მოსწავლეების სამწუხაროდ, იმიტომ რომ სრულიად უცხო ადამიანს შენ ამ შემთხვევაში გაგიზიარეს ეს кейსები. მეც მქონია იგივე შემთხვევა, რომ სხვადასხვა ტრენინგებზე, როდესაც ტრენერად ვარ ან ლიდერად ვარ, ჩემთან უსაუბრიათ, მაგრამ ამბობენ, რომ ვერ ეუბნებიან შობლებს ელემენტარული, იმიტომ რომ ეშინიათ, რომ ისე თვითონ გამტყუნდებიან. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, რომელსაც შევეხთ, ამიტომ მინდა რომ ჩავშალოთ ჩვენ და ვართვით. პირველ რიგში მაინტერესებს, შენც ახალგაზრდა ხარ და ორივე ახალგაზრდები ვართ და ვიცით რა რეალობის წინაშე დგანან დღევანდელი ახალგაზრდები და რა შეიძლება იყოს მთავარი, ასე რომ ვთქვათ, ხელჩასაჭიდი, როგორ შეიძლება ვიმუშაოთ ასეთ ახალგაზრდებთან და ოჯახებთანაც პირველ რიგში, იმიტომ რომ ოჯახში არ არის ნდობა ერთმანეთს ახალგაზრდების მხრიდან თუნდაც. აი რა რჩევებს მისცემდი ასეთ ახალგაზრდებს, ვინც ამ პრობლემების წინაშე დგანან და ოჯახებსაც, რა თქმა უნდა, როგორც ახალგაზრდა რიგითი ჩვეულებრივ მოქალაქე. შენც აღნიშნე, რომ ძალიან ბევრი ფაქტორი არის აქ, სკოლის და განათლების სისტემის ფაქტორი, ოჯახის ფაქტორი, არ არიან სანდო ადამიანები ახალგაზრდებისთვის, პლუს ნუ ტექნოლოგიურ განვითარების ეპოქას თუ გავიხსენებთ, ხვდებით რომ ხარდარიან ნამდვილად არიან ახალგაზრდები მიჯაჭვული სოციალურში, ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ბევრ უწყებას აქვს ამ თემაზე, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა ასაღები. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია სკოლაში ფორმალური განათლება გადაიხედოს და ეს თემები დაინტეგრირდეს შესაბამის საგნებში და გადამზადდნენ მასწავლებლები, რომ შეძლონ მათ კომპეტენტური ინფორმაციის მიწოდება. სხვათაშორის მითი არის ის, რაც კვლევამ დაასტურა და ეს კვლევა ჩატარებული აქვს ორგანიზაციაში, სადაც მუშაობ, ასოციაცია ჰერაუზი და ის, რომ მასწავლებლებს არ აინტერესებს თითქოს ამ თემებზე ეს თემები და არ სურთ სკოლის მოსწავლეებთან ამ თემებზე საუბარი. მითი არის, რეალურად კვლევამ გამოავლინა, რომ ახალ მასწავლებს უბრალოდ კომპეტენცია არ აქვთ თემებზე ისაუბრონ, სურვილი აქვთ მასწავლებლებს ისახიან, რომ არაერთი кейსი დაფიქსირებულა, რომ რაღაცა ისეთი უკითხია ბავშვს, რაზეც უბრალოდ არ შეეძლო პასუხის გაცემა და მერე ხან ჩვენ მოგმართავთ ხოლმე, ხან სხვა NGO-ების წარმომადგენლებს, ან ცდილობენ რაღაცნაირად ეს პასუხები ბავშვებთან მიიტანონ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ფორმალური განათლების სტანდარტების გადახედვა, ყოველ წელს ხდება მოდიფიცირება და როგორ ვერ მივედით იმ დონემდე, რომ რეალად ეს იყოს ის განათლება, რაც ახალგაზრდებს ჭირდება. პლუს სკოლებმა უნდა შეუწყონ ხელი არაფორმალური განათლების მიწოდებას და ეს დახურული დარაბები უნდა გაგვეხსნან, რაღაც ხელოვნურ ბარიერებს რო გვიქმნიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომ ის დანაკლის, რასაც ფორმალური განათლებიდან ვერ იღებენ ახალგაზრდები, ჩვენ მივაწოდოთ. კიდევ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური კამპანიების დაგეგმარება, იმიტომ რომ ახალგაზრდები ძალიან დიდ დროს ატარებენ სოციალურ ქსელებში და ისევ ამ გავლით თუ მივაწვდით მათ ინფორმაციას, არაერთი სოციალური კამპანია გვაქვს ხოლმე ჩვენც, მაგრამ ჩვენი NGO-ების რესურსი არ არის საკმარისი, ხო, არც ფინანსური, არც ადამიანური, იმიტომ შესაბამის მოუწყებობა უნდა იყოს ამაზეც პასუხისგებლობა. მშობლებთან მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მშობლები ფაქტი არის ახალგაზრდა, რომ ვერ ახერხებენ შულებთან შესაბამისი კომუნიკაციის დამყარებას. არენდობია მშობლებს არ აღიქვავენ იმ ადამიანებთან, ამ ადამიანებად ვის
ვისაც უნდა მიმართონ, ვინც დახმარების ხელი უნდა გაუწოდონ, განჯის გარეშე გაუწიონ დახმარება, ამიტომ ამ მიმართულებით ფიქრობ თვითონ მშობლებსაც ჭირდებათ, ხო? ისწავლონ, როგორ უნდა დაამყარონ კომუნიკაცია ბავშვებთან, ამ თემებზე მიიღონ ინფორმაცია. ახალგაზრდებს რაც შეეხება, ახალგაზრდებს მივცევდი მრჩევას, რომ დაეხმარონ ერთმანეთს პირველ რიგში, იმიტომ რომ მე მგონი მე როცა მეგულება ჩემი მეგობარი, ამაზე დიდი და ღირსეული არაფერი არ არის ჩემთვის ძვირფასი, შესაბამისად კიდევ ვურჩევდი, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ ის რესურსი, რასაც სამყაროს თავაზობს მათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენ ვიცით კარგად, რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობა არსებობს და დრო ფუჭად არ უნდა გავფლანგოთ და მაქსიმალურად ჩავერთოთ სხვადასხვა საგანმანათლებლო ან შემეცნებით აქტივობებში, დავესწროთ ტრენინგებს და სემინარებს და შემდეგ თავი ჩვენი მიც გაზიარებული და მიღებული ცოდნა გავუზიაროთ დანარჩენებს, იმიტომ რომ პრაქტიკა აჩვენებს იმას, რომ როცა ახალგაზრდას უზიარებს თავის გამოცდილებას, ბევრად უფრო კარგ შედეგს დებს, ვიდრე უფროსი ადამიანი მიდის და ლექციას უკითხავდეს ახალგაზრდას, იმიტომ რომ დობა ჩვენს მიმართ უფრო მაღალი არის. ერთ მაგალითს მოვიყვან, თუ შეიძლება, მაგალითად სკოლაში შეხვედრის ჩატარების დროს, როცა აუდიტორია ბოლომდე იყო ჩართული დისკუსიის პროცესში, სამწუხაროდ რატომღაც მანდატური სამსახურის წარმომადგენლებმა და მასწავლებლებმა გადაწყვიტეს, რომ შეხვედრაზე უნდა შემოსულიყვნენ, შუა პროცესში შემომიღეს კარები და საერთოდ დაუკარგე აუდიტორია, იმიტომ რომ არც ერთი ბავშვი აღარ გახსნილა და აღარ გაუგრძელებია დისკუსიაში მონაწილეობა, იმიტომ რომ არენტობიან მასწავლებლებს ეშინიათ, რიდი აქვთ, რაღაც მათი ფორმალური სივრცე არის რა. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისევ ახალგაზრდას ელაპარაკოს მისთვის მნიშვნელოვან თემებს. კი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი აქვს და ზუსტად მაგაზე მინდოდა ახლა გადასვლა, რომ სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ახალგაზრდების ბულინგის მიზეზი ხდებიან ზუსტად მეგობრები, სოციალურ სივრცეში გავრცელებული მათ მიერ მიმებით, თუ ფოტოებით, თუ ვიდეოებით, თუ სტორებით, უბრალოდ ეგრეთ წოდებული სტორებით, ოჯახის წევრები, ნათესავები და ვერ ხვდებიან იმას, რომ ერთმა ფოტომ ან ერთმა უბრალო ვითომ სახულმა რო ვიდეომაც კი შეიძლება ადამიანი ბულინგის მსხვერპლი გახადოს. ამაზეც რო გვესაუბრო, ან თუ გაქვს კონკრეტული მაგალითები თუნდაც ამ მიმართულებით და როგორ შეიძლება მშობლებთან ან თუნდაც ახალგაზრდებთანაც ვიმუშაოთ ამ თემებზე, იმიტომ რომ მე შეხვედრი ორ ისეთ მომენტებს, რომ რაღაც უბრალოდ ფოტო დაუდიათ მეგობრის ან მეგობართან ერთად გადაღებულსაც თვითონ ძალიან კარგად არიან, მაგრამ აშარჟებენ თავად მეგობარს და კომენტარებშიც, მიმოწერებშიც, ჩათებშიც ხშირ შემთხვევაში ეს ადამიანი გამხდარა ბულინგის მსხვერპლი. ბატონო, ზოგადად ანუ ჩვენ ანუ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი უფლებები იქამდე ვრცელდება, სანამ სხვის უფლებებს არ ვარღოთ, ხო ესეა? ამიტომ სოციალურ ქსელებს უნდა ვრცელდებოდეს, ფიქრობ, ეს უნივერსალური კანონი. და მნიშვნელოვანია მეგობრებს გააზრებული ქონდეთ და ურთიერთშეთანხმების საფუძველზე მოხდეს ნებისმიერი ინფორმაციის თუ ფოტოს, კონტენტის, ყოველფრის ნებისმიერ ამის გავრცელება სოციალურ ქსელებში. ზოგადად მეც აი შენც ახსენე, რომ მშობლები ხშირად არ ვრცელებენ ხოლმე თავიანთ არასრულწლოვანი შვილების ფოტოებს. ნუ ამას ახლა თავისებური ახსნა, მშობლებს უბრალოდ უხარიათ დამიტოდებენ, უბრალოდ და ვერ იაზრებენ იმ საფრთხეს, რაც შეიძლება მაგალითად არასრულწლოვნის მიმართ წამოვიდეს სოციალურ ქსელებში. ძალიან კარგი кейსი არის ეს ლოკაციის მონიშნვის ამბავი, უფრო სწორად. მე როგორც ვისწავლე GMG-ს კიბერუსაფრთხოების კურსიდან ვისწავლე, რომ არ არის სასურველი, როცა სადღაც ვარ, მაინც და მაინც დავჩექინდე, ასე ვთქვა, და გავაზია, რომ ეს ინფორმაცია რაღაცა ამა და ამ ადგილს ვიმყოფები, ჯობია თუ იმ ადგილს აღარ ვიქნები, მე დავდო თუნდაც ეს ფოტო. მე პირადად ახალგაზრდებს ურჩევ, რომ ელემენტარული ის უნარები და ის ინფორმაცია მიიღონ, როგორ შეიძლება დაიცვა სოციალურ ქსელში თავი. ძალიან რთულია ზოგადად სოციალურ ქსელში თავის დაცვა, იმიტომ რომ მარტივად არის ყველაფერზე ხელმისაწვდომი, მარტივად არის ინფორმაცია და ჩვენი პირადი რაც მთავარია ინფორმაცია ხელმისაწვდომი, მაგრამ აი რაღაცა ელემენტარული ხრიკები რაც შეიძლება არ გავაკეთოთ, ხო? თუნდაც ის, რომ ლოკაცია არ მომნიშნოთ, როცა სადღაც ვართ, ან გავაზიარებთ მაინც და მაინც იმ მომენტში ფოტოს და მოგვიანებით დავდოთ, როცა რაღაცა უსაფრთხო მეგობრების გარემოცვაში ვიქნებით. ასევე თუნდაც Facebook-ს აქვს ორმაგი ავტორიზაცია, ხო? უცხო ადამიანი რო შემოვიდეს, როგორ შეიძლება დაყენდეს ორმაგი ავტორიზაცია? ამისტალა ძალიან მარტივია თუნდაც YouTube-ის დახმარებით. ასევე სასურველია, რომ მაინც და მაინც პატარა არასრულწლოვანი ბავშვების ფოტოებს ნუ დავდებთ მშობლები. მე თინეიჯერებს ვთხოვ, რომ თავიანთი მეგობრებისგან ნებართვა აიღონ ხოლმე, სანამ მათ ფოტოებს და ვიდეოებს გავრცელებენ და მაქსიმალურად შეეცადონ, რომ ყურადღება არ გაამახვილონ იმ უხამს კომენტარებზე, რაც მოდის ხოლმე. ზოგადად ძალიან ბევრი თინეიჯერს გულთან თუნდაც მიაქვს ხოლმე ესეთი კომენტარები და თუ მსგავსი შემთხვევა დაფიქსირდება ან მიმართავენ პირად შეტყობინებებს, ში აუცილებლად დაუკავშირდნენ უფროს ადამიანს და იმ შემთხვევაში თუ ვიღაცა უფროსი არეგულებად ელემენტარული დარეკონ 112-ში, ხო? ეს ცხელი ხაზი არის ყოველთვის ხელმისაწვდომი. შესაბამისად თითქმის ყველა სტრუქტურაში კიბერბულინგის და სექსტინგის მიმართულებით არიან გადამზადებული სამართალდამცავები და მიიღება შესაბამისად მათგან დახმარება.
მოძრაობას. Მადლობა დედით, ძალიან საინტერესო პასუხი იყო, ძალიან საინტერესო თემებს შეეხე. Ერთი რაც მინდა დავამატო, აუცილებლად შესანადგომს არ არის ის, რომ რეალურად სოციალურ სივრცეში რამდენად გახსნილი იქნება ჩვენი პროფილი და ჩვენი ინფორმაცია, რამდენად საჯარო იქნება, ესეც ჩვენზე ისე დამოკიდებული, იმიტომ რომ მეც GFG-ის კიბერ უსაფრთხოების ჰაბი, როდესაც კურსი როდესაც გავიარე, მახსოვს მანამდე აბსოლუტურად ყველა ფოტო, ყველა პოსტი, ყველა გაზიარება საჯარო მქონდა, სანამ ამ ინფორმაციებს მივიღებდა. დღესდღეობით უკვე რომ შეხვიდა ჩემს გვერდზე, თუ მე გობრებში არ მყავს ადამიანი, ნახულობს ხოლმე პროფილის ფოტოებს, ნუ ეს პროფილის ფოტო ისეთ საჯაროა, იმიტომ რომ ჩანს. და ამიტომ არ არის ეს დახურული ეს ინფორმაციაც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებს ვესაუბროთ ამ თემებზე და მივაწოდოთ ეს ინფორმაციები, როგორ შეიძლება, რომ საკუთარი თავი ჩვენ თვითონ დავიცვათ პირველ რიგში. და ერთი საინტერესო თემა, რაზეც ხაზზე აუცილებლად გასასვლელი არის ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანები აი სრულიად გაუაზრებლად აბულინგებენ კომენტარებში, თუნდაც ახალგაზრდებს ზრდასრულები, როდესაც ლანძღავენ, თუნდაც მომავალ თაობებს, ისე რომ არც კი უფიქრდებიან რა ზემოქმედება შეიძლება გამოიწვიოს ამან ახალგაზრდაზე. აი ელემენტარულ ნებისმიერ პოსტში, სადაც თუნდაც რაიმე ამოღებულიაც შეა ახალგაზრდას, შორტიაც შეა ახალგაზრდას, რაღაც ვიდეოა თუ ფილმის რაღაც კადრია, ყველგან ეს ბულინგის შემთხვევებს ხვდებით და ეს არის ყველაზე ცუდი რეალობა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ფსიქოლოგიურ ფაქტორებზე მიდიართ ხოლმე და მე მინახავს ახალგაზრდები, რომლებსაც ეს კომენტარების, საზოგადოების დამოკიდებულების მოტივაცია დაკარგვიათ. ას მოტივაციის დაკარგვის საკითხზეც რო ვისაუბროთ, ამ შემთხვევაში შენი როგორც ახალგაზრდის აზრი მაინტერესებს, იმიტომ რომ მეც როგორც ახალგაზრდა ამ გადმოსახედით ვსაუბრობ, რა შეიძლება მოვიმოქმედოთ ჩვენ ახალგაზრდულმა მუშაკებმა, NGO სექტორმა, აი რა შეიძლება გავაკეთოთ ამ მოტივაციის მიმართულებით სამუშაოდ, როდესაც ვეხებით სოციალურ სივრცეში, კიბერ სივრცეში ბულინგს, ასე რომ ვთქვით. მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ახალგაზრდებს ამ თემაზე მოუწოდოთ ინფორმაცია, რომ ეს მოდეთ რამხელ დროს ატარებენ, რა სივრცეში ატარებენ, როგორ უნდა დაიცვან ამ სივრცეში თავი და ჩვენ რაღაცნაირად დღეს გადაცემაში მოგვიწია უარყოფით იმ ხალხის სოციალური ქსელების შეფასება, ხო? ძალიან დიდ ბენეფიტებს გვთავაზობს რეალურად სოციალური ქსელები, უბრალოდ მათ არიციან. ეს რა ბენეფიტები აქვთ, ან მისი მნიშვნელობა, ხშირ შემთხვევაში მისი მნიშვნელობა არა აქვთ ხოლმე გაზრებული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორი კუთხით დავანახოთ, რა შეიძლება გააკეთონ სოციალურ ქსელებში, ხო? ძალიან ბევრი კარგი შემეცნებითი პლატფორმა არსებობს, ძალიან ბევრი გასართობი, მაგრამ ისეთი გასართობი, საიდანაც შეიძლება ძალიან კარგი ინფორმაციის ამოღება. ძალიან ბევრი სოციალურ ქსელში პოვლობს თავის პროფესიას, ხო ესია? ამ მიმართულებით თუნდაც IT-ის პროფესია შეიძლება განვითარდეს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სწორად მივაწოდოთ თუ როგორ უნდა გამოიყენონ სოციალური ქსელები, ვასწავლოთ რა პოზიტიური მხარე აქვს, თუმცა აუცილებლად უნდა იყოს გაფრთხილებული იმ შედეგი, იმ არა სწორი და საშინელი, ალბათ უფრო საშინელი არა პოზიტიური შედეგებით, რაც შეიძლება მოყვეთ მათ სოციალურ ქსელში დიდი დროის გატარებას. მე ვფიქრობ, ესეთი შეიძლება ძალიან კარგი სოციალური კამპანიები ვაწარმოოთ, რა კარგ და დადებით გვთავაზობს სოციალური ქსელები, ამის პარალელად ის თუ რას გვთავაზობს ცუც და ნუ მივცეთ არჩევანის საშუალება, ხო, ახალგაზრდებს. იმ შემთხვევაში თუ ისინი რაღაცა მაინც და მაინც ცუდი შედეგის ცხოვრები გახდებიან, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია მის თუმეტეს მოზარდებს და ახალგაზრდებს შევთავაზოთ ხოლმე ფსიქოლოგის სერვისი, თქვენც ახსენეთ, რომ ძალიან ბევრს ფსიქიკაზე ძალიან ცუდად მოქმედებს ხოლმე, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ თემის მიმართულებით იყოს გადამზადებული ფსიქოლოგი. წეგაროქეის მოგი ყანე გოგონასი, ვფიქრობ იმ გოგონას დღემდე ჭირდება კვალიფიციური ფსიქოლოგის დახმარება, ამიტომ რომ მის ფსიქიკაზე გავსმა кейსმა ძალიან ცუდად იმოქმედა. ერთ ფაქტორი არის ის, რომ სკოლებში არ არიან ფსიქოლოგები და მეორე ფაქტორი არის ის, რომ საკმარისი კადრი არ არის ამ შემთხვევაში, რომ ყველა სკოლას ყავდეს თვითონ ფსიქოლოგი. და ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება თუ უშუალოდ მასწავლებლების ნაწილი, მაინც აი სკოლაში თუნდაც 2-3 მასწავლებელი იქნება გადამზადებული და 2-3 მასწავლებელს ექნება რაღაც ელემენტარული ცოდნა და გამოცდილება ამ მართლობით, მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელ რეალობაში ამას ვერ ხედავთ, რაზეც შემდგომ უკვე ძალიან ცუდ ფაქტებს აწყდებით, იმიტომ რომ სკოლებში არის საშინელი ბულინგი. სკოლებს გარეთ ახალგაზრდებში არის ძალიან ცუდი დამოკიდებულება ერთმანეთში, თუმცა რა თქმა უნდა, ყველა არ იგულისხმება ამაში და ჩემი აზრით თვითონ სისტემამაც, განათლების სისტემამაც რა მიმართულებით იმუშავოს, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ძალიან რეალურია და მეც ვხედავ და დარწმუნებული ვარ შენც ხედავ, რომ არ ყავს საკმარისი კადრი ფსიქოლოგების თუნდაც, რომ თვითონ სკოლას ყავდეს თვითონ ფსიქოლოგი მაგალითად. და სამწუხაროდ ამის ალტერნატიული გზად გვთავაზობენ იმას, რომ სკოლას საერთოდ არ ყავდეს ფსიქოლოგი. და ეს არის ძალიან ცუდი რეალობა, იმიტომ რომ ახალგაზრდებთან, სკოლის მოსწავლეებთან განსაკუთრებით ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს, განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში, როდესაც ახალგაზრდები ერთმანეთსგან რთულად არჩევენ ცუდს და კარგს და ძალიან სენსიტიურად მოქმედებენ თუნდაც იმ ბულინგის ფაქტებზე.
ამაზეც რო ვისაუბროთ, აი არასამთავრობო სექტორის შესვლა რამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სკოლებს შეიძლება არ ყავთ საჭირო კადრი, მაგრამ არასამთავრობო სექტორში არის ბევრი ახალგაზრდული მუშაკი, ბევრი ფსიქოლოგი, ბევრი ისეთი ადამიანი, ვისაც შეუძლია ამ თემებზე გამახვილოს ყურადღება აქტიურად. ძალიან მნიშვნელოვანია იმას, რასაც ფორმალური განათლება და განათლების სისტემა ვერ თავაზობს მოსწავლეებს, მივაწოდოთ ჩვენ ხო არასამთავრობო ორგანიზაციებს. სამწუხარო რეალობა არის, რომ ქვეყანაში მეტყვეთეს ამ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, ეს შესაძლებლობა უფრო და უფრო გვეზღუდება სამოქალაქო საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ჩვენი როლი ძალიან მნიშვნელოვანია. შევავსოთ ის, რასაც ვერ ავსობს ფორმალური განათლება, მივაწოდოთ ფსიქოლოგის სერვისი, ხო, ელემენტარული, ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მარტო აი ამ მიმართულებით მუშაობს, თუნდაც რაღაცა სოციალურ სერვისებს ატვირთებს და მათ შორის ფსიქოლოგის სერვისს და მათი შესვლა არის ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ არის ერთი ფაქტორი გასათვალისწინებელი. ეს არ იქნება უწყვეტი რეჟიმი, ხო, არასამთავრობოების რესურსი არ არის უწყვეტი. შესაბამისად, როგორც ხედავთ, რასაც უყურებთ, ეს ერთჯერადი კი ძალიან კაია, ასე თუ ისე ავსებს იმ დანაკლის, რაც არის სკოლებში, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ უწყვეტად მიეწოდებოდეს ეს სერვისი. სხვათაშორის არ ვიცით ის თუ არა, მაგრამ შარშან სახელმწიფომ მიიღო ახალგაზრდული მუშაკის სტანდარტი და ზუსტადად ახალგაზრდული მუშაკის როლი და კვალიფიკაცია არის, რომ იმუშაოს ახალგაზრდებთან და სკოლებში შეიქმნას არაფორმალური ოფიციალური სივრცეები, რომელიც იქნება მუდმივი, ყველა სკოლას უნდა ყავდეს ახალგაზრდული მუშაკი, რომელიც ამოიტანს აი ამ საჭიროებებს, რაც ვერ მოგვთ მაგალითად მასწავლებლებს, ხო, იმიტომ რომ არენდობიან და შესაბამისად შემდეგ ახალგაზრდული მუშაკი მოახდენს кейსიდან, შემთხვევიდან გამომდინარე ახალგაზრდის დახმარებას, თუნდაც მოიძიებს ფსიქოლოგის სერვისს და განსაზღვროს, რომ მიაწვდის ადმინისტრაციას, რომ აი შენი სკოლის ამა და ამას მოსწავლეს სჭირდება ესა და ეს სერვისი და შემდეგ გააკონტროლებს, რომ ეს სერვისი მიეწოდოს ახალგაზრდას. გარდა ამისა, ის მუდმივად იმუშავებს იმაზე, რომ ახალგაზრდებს იმ თემებზე, რასაც ხეს ჩვენ ვჯეობდით, ქონდეთ ინფორმაცია, იცოდნენ როგორ დაიცვან თავი და რაღაცნაირად სკოლებში ეს ახალგაზრდული მუშაკი იქნება მათი სანდო მეგობარი, ვისაც გაუზიარებენ ნებისმიერ პრობლემას, ნებისმიერ გამოწვევას, კითხავენ რჩევას, იმიტომ რომ მასწავლებელი, რადგანაც მათთვის ასოცირდება ფორმალურ განათლებასთან, რაღაც ფორმალურ ბიუროკრატიულ სივრცესთან, ყოველთვის არ არის ხოლმე ის ადამიანი, ვისთან შეიძლება გაიხსნან. ისინი ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგ საკითხებზე გამახვილა ყურადღება, ძალიან კარგ თემებს შევეხეთ ჩემი აზრით და ძალიან მეურ საჭირო ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს ახალგაზრდებსაც, მათ შორის სკოლის მასწავლებლებსაც, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ისინც არ არიან ინფორმირებულები. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ყველა მასწავლებელს არ გულისხმობ, ძალიან დიდ პატივისცემას მასწავლებლებს, რომლებიც საკუთარი თავის განვითარებაზე აქტიურად მუშაობენ, მაგრამ ჩვენ რეალობაში ხვდებით სისტემაში მასწავლებლებს, რომლებიც გაჩერებულები არიან ერთ ადგილას და აღარ ცდილობენ საკუთარი თავი განავითარონ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც პატარ-პატარა გადაცემებით, პატარ-პატარა პოსტებით თუ შეხვედრებით ამ მასწავლებლებს ცნობიერება ოდნავ ამომაღლოთ, თუნდაც კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. ამიტომ მადლობა, რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავი, წარმატებებს გისურვებ და იმედი მაქვს, რომ უფრო აქტიურად მოგეცემა საშუალება, რომ ვიმუშაო ახალგაზრდებთან ამ თემებზე. მადლობა თქვენ მოწვევებისთვის და წარმატებებს. მე კიდე გემშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ გადაცემა ნეოლაბი ხორციელდება გორის მუნიციპალიტეტის მიერ მხარდაჭერილი პროექტის ფარგლებში, რომელსაც ნეოტივიან ხორციელებს. ნახვამდის.